ეს ვიდეო ბლოგი არის სირაქლემობაზე. პირდაპირ მნიშვნელობის სირაქლემობას ცხადია, არ გულისხმობ სირაქლემას არ გულისხმობ და სირაქლემობას პირდაპირ მნიშვნელობით, თუმცა პოლიტიკურ სირაქლემობას კი ნამდვილად გულისხმობ. ბიზინა ივანიშვილს გაგიკვირდებათ და სერიოზული პრობლემები ექმნება და შეექმნება მომავალში. დასხედით, გამაგრდით, წყალი მოსვით, აი მეც ახლოს მოვიწევ წყალს და მოусმინეთ შემდეგ წინააღმდეგობას. ბიზინა ივანიშვილს და ბიზინა ივანიშვილის საქართველოს გაგიკვირდებათ და ომში პირდაპირ მნიშვნელობით. ომში ითრევს დონალდ ტრამპი და შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია არ ვაჭარბებ, არ ვუტრირებ, ოდნავადაც არ ჰიპერბოლიზირებ, პირიქით, მე დავასაბუთებ ახლა, რას გულისხმობ, რატო ვამბობ ამას. არადა ეს ბიზინა ივანიშვილი და მისი ეს ბანდა გუნდი კობახიძე პაპუაშვილი და სხვები დღენიადაგ იმას გვიმტკიცებდნენ, რომ ჯო ბაიდენის ადმინისტრაცია და გლობალური ომის პარტია იყვნენ საქართველოს წინააღმდეგნი და სწორედ ისინი მიგვათრევდნენ ჩვენ უკრაინიზაციისაკენ თუ მეორე ფრონტის გახსნას გავალდებულებდნენ და აი დონალდ ტრამპი რომ მოვიდა მას მიესალმნენ მათ შორის იმიტომ რომ ტრამპმა საინაუგურაციო სიტყვაში თქვა ქალი ქალია და კაცი კაციაო ამის გამო პაპუაშვილი იქცა ლამის ჯეიდი ვენსზე მეტ ტრამპისტადაც კი ტრამპზე მეტ ტრამპისტად იქცა კობახიძე ელონ მასკზე უფრო დიდ ტრამპისტად იქცა თავად ბიზინა ივანიშვილი, მაგრამ ოხრა უბედურების ზარმა რა მოულოდნელად ჩამოკრა უბედურების ზარმა მეთქი ახლა უნდა თქვა მათზე და დავიწყო დასაბუთება იმისა, რომ დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია ცდილობს რა გაარკვიოს ვის რა პოზიცია აქვს უნებურად მიადგა და მიადგება აკაურ ოლიგარქსაც და მასაც სთხოვს არა 2 მაგი, 3 მაგი, 7 მაგი, 10 მაგი გზავნილების დაფიქსირებას სოფლიო საჭადრაკო გეოპოლიტიკურ დაფაზე, არამედ ესე ვიტყვი ცალსახობას. გამარჯობა, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის ტაბლომედია, კონკრეტულად ეს არის სწორი აზროვნება, მე გიამბობთ რაც ხდება. ძალიან საინტერესო პროცესია. დავიწყოთ იმით, რომ როიტერსმა ამ უაღრესად პატივსაცემმა მედია საშუალებამ მიაყვლია პირველ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 წყაროს და 7 წყაროს ეყრდნობა და აქვეყნებს როიერსი ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ ტრამპის ადმინისტრაცია მიმართავს ცალკეულ ქვეყნებს და ევროკავშირს რამდენიმე უფრო ზუსტად 5 კითხვით. ჩვენ 3 კითხვას განვიხილავთ, 5-ისთვის დროც არ გვეყოფა და დეტალურად შევჩერდებით პირველზე, მეორეზე და მესამეზე. 7 წყარო რომ იცოდეს მაინც ბატონმა ვინ დავასახელოთ, პაპუაშვილი გავიმეოროთ, კალაძე ვახსენოთ. 7 წყარო არის იმ რაოდენობის წყარო, რომლის მიხედვითაც, რომლებზე დაყრდნობითაც ინფორმაცია არის სანდო არა. სანდოზე. შესაბამისად უტყუარია ინფორმაცია, რომელსაც აქვეყნებს როიერსი და მე აკითხავთ რომ თითოეულ კითხვაზე შევჩერდები, მე უფრო სწორად 3 კითხვაზე შევჩერდები, მით უფრო რომ ირიბად თუ პირდაპირ ჩვენც გვეხება ამ კითხვარის მინიმუმ მეორე და მესამე ნაწილები. აქვე ვიტყვი რომ ვერც ერთ ქვეყანას, ვერც ერთ ლიდერს ფორმალურს თუ არაფორმალურს ჩვენ შემთხვევაში ვერ ექნება შესაძლებლობა დაუსხლტეს პასუხებს. ანუ ბიზინა ივანიშვილი და მისი ფორმალური მართველი
ქვეყნის ფორმალური მმართველი კობახიძე ვერ აიცილებენ ამ კითხვებს, უპასუხოდ ვერ დატოვებენ, იმიტომ რომ აი ხა ეკრანზე რო ჩანს დონალდ ტრამპი ამას ჩათვლის მიიჩნევს უპატივცემულობად და უარყოფითი პასუხის შემთხვევაში იმ კითხვებზე, რომლებიც ერთგვარად გვეხება ჩვენს ხსენებული დონალდ ტრამპი და შეერთებული შტატების ადმინისტრაცია გვარიანად გაჯავრდება, ხოლო დადებითი პასუხის შემთხვევაში კი რაც მოხდება, ამაზეც ვისაუბრებთ. პირველი კითხვა, რომლითაც მიმართავს შეერთებული შტატების ადმინისტრაცია ევროკავშირს. ამ კითხვაში არის უაღრესად მნიშვნელოვანი საკვანძო სიტყვები, თუმცა კითხვა ფორმულირებულია ასე. ევროკავშირის რომელი ქვეყნები, ხაზს უსვამ, ეს საქართველოს არ ეხება, გააგზავნიან საკუთარ ჯარს უკრაინაში სამშვიდობო შეთანხმების, ეს საკვანძო სიტყვა ფარგლებში. ეს კითხვა ეხება ორბანს, ეს კითხვა ეხება საფრანგეთს, ეს კითხვა ეხება გერმანიას, ესპანეთს, პორტუგალიას, 27 ქვეყანას ევროპაში. ევროკავშირში ბრიტანეთს არ ეხება სხვათა შორის, თუმცა ბრიტანეთს ეხება იმდენად, რამდენადაც მისთვის ცალკე კითხვაც არის, ის ცალკე იგულისხმება. მას ასე ევროკავშირის რომელი ქვეყანა გაგზავნის საკუთარ ჯარს უკრაინაში სამშვიდობო შეთანხმების ფარგლებში. როიტერსი იტყობინება, რომ ტრამპის ადმინისტრაციის მიერ დაწერილ კითხვაში პირველი სწორედ ეს არის და დუდა, მაკრონი თუ ორბანი, რომელიც თვალდახუჭულია ახლა ჩვენს მიერ გამოტანილ ფოტოში, ვალდებულნი იქნებიან უპასუხონ ამ კითხვას. თუ პირობითად ვლაპარაკობ, ჩეხეთი იტყვის, რომ ჩვენ ვაგზავნით 300 კაცს, სლოვაკეთი სვალდებული იქნება, სლოვაკეთი თუ იტყვის, რომ ჩვენ არც არავის არ ვაგზავნითო, ეს იქნება ტრამპის ადმინისტრაციის მიერ სლოვაკეთთან განსხვავებული პოლიტიკის ჩამოყალიბების საფუძველი. ამიტომ ასე მაგალითად სლოვაკეთი ან ასე მაგალითად უნგრეთი ამ კითხვას ვერ დაუსხლტებიან, ვერც ერთი მათგანი ვერ იტყვის, ვერც ფიცო და ვერც ორბანი, რომ სამშვიდობო ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სამშვიდობო ჯარში საკუთარ ჯარისკაცებს არ გააგზავნიან 100-120,000 ჯარისკაცია საჭირო იმისთვის, რომ 1200, 1300, 1400 კილომეტრი არის საოკუპაციო ხაზი აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებით, რასაკვირველია ტეხილებით გააკონტროლოს სამშვიდობო ჯარმა. მე ცალკე ვისაუბრებ იმაზე, თავად პუტინი მიიღებს თუ არა ამგვარ სამშვიდობო წინააღმდეგობას. საქართველოს აკი კითხარით ეს კითხვა არ ეხება და ორბანს არ ექნება შესაძლებლობა, რომ თქვას, რომ ისიც მე ჯარს ვერ ვაგზავნი, მაგრამ უნგრული რომელიმე კერძით უტრიებს ხადია, ვირონიზირებს ხადია, მოვამარაგებ ფრანგ თუ გერმანელ ჯარისკაცებს. არა, ორბანის ვალდებულია არის რა ნატოს წევრი სახელმწიფო უნგრეთი, ორბანის ვალდებულია ერთგვარად არის რა ევროკავშირის წევრი სახელმწიფო უნგრეთი, სწორედ 20-ული, 100-ული მეტი ნაკლები ჯარისკაცი სამშვიდობო დამარცვლით ვამბობ ჯარის ფორმატში მიახმაროს უკრაინას. მაგრამ ეს კითხვა თავისთავად საინტერესო არის და ამას მოსდევს მეორე, რომელსაც მე თქვენის ნებართვით გადავახტები და მერე მიუბრუნდები. და მესამე კითხვას ჩავიკითხავ ახლა, რომელიც ჩვენს ერთგვარად გვეხება. არა, უკაცრავად, ჩვენ გვეხება მეორე კითხვა, აი მესამე კითხვა კი ეხება ყველას. აი მესამე კითხვა არის ფორმულირებული ამგვარად. შეერთებული შტატები პარტნიორებს სთხოვს პასუხს კითხვაზე. კითხულობ. რისთვის უნდა იყვნენ მზად ამერიკა და მისი მოკავშირეები უკრაინაში განლაგებულ ჯარებზე თავდასხმის შემთხვევაში კი, მაგრამ თუ ეს არის სამშვიდობო ჯარი და შეთანხმების ფარგლებში, ანუ რუსეთთან შეთანხმების ფარგლებში მოხდება მათი გაგზავნა უკრაინაში, რიღასთვის უნდა იყვნენ ისინი მზად რა უნდა მოხდეს ისეთი მოულოდნელი, რომელიც რაც ამ კითხვაზე პასუხს ამ თავითვე
მოითხოვს ამ თავითვე უნდა გაეცეს ამ კითხვაზე პასუხს. რაც საკვირველია, შეერთებული შტატების ადმინისტრაცია უშვებს დაშვებას აკეთებს, რომ იმ შემთხვევაშიც კი, ნახეთ როგორი ფორმულირებაა, თუ შეთანხმება რუსეთსა და შეერთებული შტატების პარტნიორებს და უკრაინას და შეერთებულ შტატებს შორის შედგა ამ 1300 კილომეტრიან ხაზზე ზოლზე საერთაშორისო სამშვიდობო ძალების განთავსების თაობაზე რუსეთმა შეიძლება ეს ყველაფერი დაარღვიოს ხოდა. მაშ რისთვის უნდა იყვნენ მზად პარტნიორების წარმოდგენით. ამერიკა და მისი მოკავშირეები უკრაინაში განლაგებულ ჯარებზე თავდასხმის, იგულისხმება რუსეთის თავდასხმა, პუტინის თავდასხმა, სამომავლო თავდასხმის შემთხვევაში. ბუნებრივია, რომ ყველა თავმოყრილია ძლიერი ქვეყანა, ასე მაგალითად ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია, სხვა სახელმწიფოების დასახელება შეიძლება იტალია, პოლონეთი. ისინი თქვიან, რომ იმ შემთხვევაში თუ სამშვიდობო შეთანხმებას დაარღვევს რუსეთის ფედერაცია პუტინი, ამ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ დავიცვათ ჩვენი ჯარისკაცები და რუსეთთან შევიდეთ ღია კონფრონტაციაში. არა, ჩვენ კი გვაქვს სურვილი, რომ ამგვარი რამე არ მოხდეს, ჩვენ სწორედ სამშვიდობო ძალებს ვაგზავნით უკრაინაში, გავაგზავნით უკრაინაში, მაგრამ თუ დაირღვევა სამშვიდობო შეთანხმება და რაღა ეს კითხვა ამ თავითვე ისმის და ეს ხო ტყუილა ჩაწერილი კითხვა არ არის, ეს ხო სადაზვერვო ინფორმაციაზე, ანალიტიკაზე დაფუძნებული კითხვაა, შეერთებულ შტატებში, ვაშინგტონში მოფიქრებული, ფორმულირებული, რაღა ესეთი ინფორმაცია ან ვარაუდი, ან დაშვება არსებობს, ბუნებრივია ჩვენ გაგცევთ პასუხს ამგვარს, იტყვის ლონდონი, თუ იტყვის პარიზი, თუ იტყვის ბერლინი, თუ იტყვის ვარშავა და სხვა სახელმწიფოებიც, რომ ჩვენ დავიცავთ ჩვენს შეიარაღებულ ძალებს სამშვიდობო ფორმატში, ვინც მონაწილეობას მიიღებს უკრაინაში. აი აქ მივადექით მეორე და უმნიშვნელოვანეს საკვანძო კითხვას, რომელიც აქ იგითხარით საქართველოსაც ეხება, გინდა პირდაპირ, გინდა ირიბად ბიზინა ივანიშვილს ეხება. ბიზინა ივანიშვილი აქ იგითხარით ვერ დაუძვრება ამ კითხვას, უპასუხოდ ვერ დატოვებს, იმიტომ რომ შეერთებული შტატების ელჩი უახლოეს ხანებში წავა გაემგზავრება თუ მივა ბიზინა ივანიშვილთან აბასთუმნის რეზიდენციაში და ამ კითხვებს, როცა ეს კითხვები ფორმალური, ოფიციალური გახდება, მაგიდაზე დაუდებს. შესაბამისად, ივანიშვილი თუ კობახიძე, თუ ივანიშვილი კობახიძე, პაპუაშვილი, ყაბელაშვილი არ დამამისხდეს ამასობაში და ასე შემდეგ, ვალდებულნი იქნებიან შტატებს, რომლებსაც აქებენ მის ახალ ადმინისტრაციას ამ კითხვებზე პასუხები წერილობით გასცენ. აი მეორე კითხვა ეხება საქართველოს ირიბად და ფორმულირებულია ასე. რომელი მესამე ქვეყნები შეიძლება შეთანხმდნენ, მესამე ქვეყნები იგულისხმება ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ვინც არ არის უკრაინაში ჯარების გაგზავნაზე. ბრიტანეთი შეიძლება თუ არა შეთანხმდეს. იაპონია, რომელიც ევროკავშირის წევრი არ არის, ბუნებრივია, ხო? შეიძლება თუ არა შეთანხმდეს. იაპონია ბუნებრივია იტყვის, რომ ჩემს 300 ჯარისკაცს მე გავაგზავნი უკრაინაშიო. კითხვა გრძელდება ასე, როგორ სად და რამდენ ხანს შეიძლება განათავსონ ისინი ბრიტანეთი თუ იაპონია, ავსტრალია თუ ახალი ზელანდია, შეგდებოდათ ვასახელებ ისეთ ქვეყნებს, რომლებიც ევროკავშირის სივრცისაგან მოწყვეტილია, ბრიტანეთი ახლოს არის, მაგრამ ის კონტინენტური ევროპის წევრი არ არის, იცით თქვენ და ევროკავშირის წევრი აღარ არის, ესეც იცით. იტყვიან, რომ უნდა თქვან, რომ თანახმავართ, ვაგზავნით უკრაინაში ჯარებს, როგორ ასე, სად პირობითად ზაპოროჟიეში, რამდენ ხანს პირობითად 3 წლით, ან კონფლიქტი წამოწურვავთ. ოპს, მივადექით ბიზინა ივანიშვილს. მივადექით ბიზინა ივანიშვილის საქართველოს, მივადექით თემას, როგორ ჭყალებში ითრევს ტრამპი ბიზინა ივანიშვილს ომში. უპასუხობა აქ იგითხარით კიდეც ივანიშვილის მხრიდან არ გამოვა. იგნორი არ გამოვა. ტრამპი მოითხოვს პოზიციის დაფიქსირებას ყველა იმ თავმოყრილ სახელმწიფოსაგან, მათ შორის საქართველოსაგან, ვინაიდან და რადგანაც საქართველოს შეიარაღებულ ძალებში შეერთებულ შტატებს ჯერ კიდევ 2000 ენებიდან უზარმაზარი წვლილი აქვს ამ შეიარაღებული ძალების მშენებლობაში შეტანილი,
მეორე, საქართველოს შეიარაღებულ ძალებს აქვთ უზარმაზარი გამოცდილება ავღანეთსა და ერაყში, მიღებული გამოცდილება, ანუ სამშვიდობო მისიებში და კონტრტერორისტულ ოპერაციებში. და აქედან გამომდინარე, ჩემი საქმე ეს არ არის, მე განზე გავდგები, ასე არ არის, მით უფრო რომ თავდაცვის მინისტრი ირაკლი ჩიქოვანი უკანონო თავდაცვის მინისტრი ჩიქოვანი ყოველ შემდეგ რამშტაინის შეხვედრაზე მონაწილეობს და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ დახურულ ფორმატში ესეთი კითხვები, ამგვარი კითხვები ჩიქოვანის თანდასწრებითაც ისმოდა. ხო და ივანიშვილი უპასუხობას ვერ იკადრებს, ყველაფერს იკადრებს, ვერ აკადრებს შეერთებულ შტატებს, რომელსაც ის აკებს, ტრამპს, რომელსაც ის აკებს. ივანიშვილს რაგვარია ორბანის არ იყოს, არ ექნება შესაძლებლობა, ცხადია ვუტრიდებ და ვირონიზირებ, რომ თქვას, რომ ჭორბილაში არაჩვეულებრივი ხაჭაპური ცხება, ან ზარქუას ნათესავები აცხობენ ხაჭაპურს სამეგრელოში და ბრიტანელები რო იქნებიან, ფრანგები და გერმანელები, იტალიელები თუ პოლონელები, ხაჭაპურებით მოვამარაგებთ უწყვეტად მათო. არა, ხაჭაპური, მათ შორის არც ზარქუას ნათესავის ჩაცხობილი, რომელიც კარგი იქნება, აღიაროთ, რა საკვირველია არავის სჭირდება, რა ჯანდაბად უნდათ, გნებავთ ზარქუა და გნებავთ ზარქუას ოჯახის წევრთა ხაჭაპური, გაგანია, ომის არა, გაგანია სამშვიდობო პროცესის დროს. და აქ მივადექით მნიშვნელოვან საკითხს. პირველ მოხდში აკი გითხარით, აკი ყველაფერს მიგაქცევინეთ, რომ საკვანძო სიტყვა სამშვიდობო შეთანხმება. მაგრამ მესამე მოხდში დაშვებაა გაკეთებული, რომ თუ რუსეთი დაარღვევს ამ პირობას, ამ შემთხვევაში რისთვის იქნები მზად თქვენ, ევროკავშირის წევრო სახელმწიფოებო და გაგიკვირდება და მესამე მოხდის ეს ჩანაწერი, ეს რემარკა, საკითხის ამ კუთხით დანახვა გვეხება ჩვენს. რისთვის იქნები შენ ბიზინო ივანიშვილო მზად, თუ ემანდ ვინძლო რუსეთი დაარღვევს მომავალში სამშვიდობო შეთანხმებას და პერიმეტრზე განთავსებულ 1300 კაციან სამშვიდობო ჯარს შეუტევენ სულამოთქმული რუსეთის შეიარაღებული ძალები. ბრიტანეთის პასუხი არის ჩვენ მზად ვართ ომისათვის, პოლონეთის პასუხი არის ჩვენ მზად ვართ უკრაინაში პოლონეთის და ევროკავშირის ინტერესების დაცვისათვის, ფრანგების პასუხი არის, რომ ჩვენ ვიღებთ ამ რისკს საკუთარ თავზე და ჩვენი 1000 კაცი რო იქნება, პირობითად ლაპარაკობს, ხადია, 3000 კაცი რო იქნება, ისინი ბუნებრივია იქნებიან შეიარაღებულნი კბილებამდე და ღირსეულ პასუხს გასცემენ რუსეთს, ოკუპანტს. ახლა მე გეკითხებით, ივანიშვილს ვეკითხებით, თქვენ რისთვის ხართ მზად? თქვენ პირველი იგნორს ვერ აკეთებთ, შევთანხმდით, ელჩი როცა მოვა თქვენთან აბასთუმნის რეზიდენციაში, თუ სადაც ბრძანდებით, არა აქვს მნიშვნელობა, ჭორბილაში თუ თბილისში. მეორე, ვერ ეუბნებით მაღალი ალბათობით, რომ არა, ვერ გამოუშვებთ ჩვენ ჯარისკაცებსო, იმიტომ რომ სამშვიდობო ფორმატია, თქვენ ხომ მშვიდობის აპოლოგეტი ხართ. თქვენ ხო გინდოდათ რომ მშვიდობა ყოფილიყო უკრაინაში, ხო და აი მშვიდობა დადგა. და შესაბამისად დაიცავით თქვენს ამაზონის ჯუნგლებში რო რიცხავთ და კარგ შვებით. მილიონს თუ 2 მილიონს თუ 7 მილიონს. ეხლა მშვიდობაში, მშვიდობის დაცვაში ჩვენი გააცოვრთნილი ჯარისკაცები. თავდაცვის უწყების წარმომადგენლები, კონტრაქტორები. გაუშვით, დადგენ პერიმეტრზე და დააშორიშორონ ეს ორი ძალა ძმათა მკვლელ ომს ხო უწოდებდით ამ ხნის განმავლობაში და აი ძმათა მკვლელ ომში სამშვიდობო მისიაში, სამშვიდობო მისიით დაშორიშორების კუთხით ვირონიზირებ კაცხადია ივანიშვილს მიმართა. ეხლა და შეეხინეთ 300 იაპონელს, 500 გერმანელს, 180 პოლონელს, 11 პორტუგალიელს თუ არ ვიცი, რომლებსაც სხვათა შორის უშვებს სამე ვაშინგტონი და მე აფერს ვერ ვიტყვი ამასთან დაკავშირებით. შეიძლება რუსეთმა დაარღვიოს სამშვიდობო შეთანხმება. აი ნახეთ ეხლა უკვე გადავაყენებოთ ბიზნეს თავი და ვილაპარაკოთ როგორი საინტერესოა საკრიტიკო ტრამპის, უდავოდ საკრიტიკოს ტრამპის სტრატეგია. მე გეტყვით რომ როდესაც საერთო მონაცემს მიიღებს მაღალი ალბათობით,
ბრიტანეთი იტყვის, რომ ამდენ ჯარისკაცს ვაგზავნი და საფრანგეთი იტყვის, რომ იმდენსო, ტრამპი ევროპას დასცინებს, საკი მისი ძველი სურვილია, რომ ყველაფერზე მიაჭიკარტოს ევროპის კონტინენტი, ევროკავშირი. თუმცა იტყვის შემდეგ რამეს, აი, თქვენ ხართ კასტრატები, მაგრამ დანარჩენ რაოდენობას მაღალი ალბათობით იტყვის. ვავსებ მე. ანუ თუ შეგროვდა პირობითად 30,000 კაცი და გჭირდება, უკრაინას ჭირდება 100,000, უკრაინა შეერთებული შტატები იტყვის, რომ დანარჩენ 70,000, 100 გამოვაკლოთ 30 არის 70,000 მე ვავსებო. ამას მაღალი ალბათ ესე ვარაუდობენ ყოველ შემთხვევაში ანალიტიკოსები, რომლებიც პირდაპირ მნიშვნელობით გამოშტერდნენ, როდესაც ნახეს Reuters-ის მიერ გავრცელებული ეს ინფორმაცია, ეს კითხვარი და დაიწყო სხვადასხვა გვარი მსჯელობა. დიახ, ტრამპი არის საკრიტიკო კაცი, JD Vance-ის სიტყვა წარმოთქმული მიუნხენში ჩემი აზრითაც იყო კატასტროფული, განსაკუთრებით ის ნაწილი, როდესაც ევროპას აკონტროლებს აკრიტიკებს ზოგადად უნარო ევროპას, მაგრამ ის ნაწილი, როდესაც ახსენებს რუმინეთს, თითქოს რუმინეთში არც არაფერი არ მომხდარა, რუსული სპეცოპერაცია არ ჩატარებულა და თითქოს რუმინეთი სთვის სიტყვის თავისუფლება უფრო მნიშვნელოვანია, რომელიც არც დარღვეულა, მაგრამ მაინც ვიდრე ეროვნული სახელმწიფოებრივი ინტერესები, ბევრი თვალსაზრისით შეიძლება ტრამპის კრიტიკა და მომავალში სიმგვარ რამეებს ითხვიან ხოლმე ტრამპი, უშუალოდ JD Vance, რუბიოს კი და მას კიზე რომ აღარაფერი აღარ თქვა, რომ აღშფოთდებით და სამართლიანად აღშფოთდებით ასაკვირველია. მაგრამ ეს არ არის მთავარი, აბსოლუტურად მთავარი კი არის, მაგრამ მეორე მთავარი ამბავი ის არის, რომ აი ამ ამბივალენტური ტრამპის ამბივალენტობის მეორე მხარე არის იმგვარობა, რაც ჩვენ ფრიად მოგწონს მასში. სინათლის შეტანა, სინათლის ანუ გარკვეულობის მოთხოვნა პარტნიორებისაგან. და მართლაც ევროპა იყო ძალიან სუსტი. ევროპა აბსოლუტურად მოუმზადებელი შეხვდა უკრაინის ომს და კი ამიტომაც აღმართ ევროპა წვალობს და შესციცინებს შეერთებულ შტატებს თვალებში. შოლცი გერმანიის ჯერაც მოქმედი კანცლერი პირველ დღეებში უკრაინას აღპირდა, რომ 500 ჩაფხუტს გამოგიგზავნიო, სისხლის აგანიცლებოდა პირველ დღეებში ომის 3 წლის წინ უკრაინა და აი ესეთი არაადეკვატური იყო მერკელის ხაზის ერთგვარი და არა ყველაფერში, მაგრამ გამაგრძელებელი. შოლცი უკვე შემდგომ შოლცის პოლიტიკა შეიცვალა ნაწილობრივზე მეტად და უკეთესობისაკენ, მაგრამ მე ამინდა ახსნა რამდენად მომზადებელი და რამდენად ღირებულებებისაგან ამ თვალსაზრისით კი არ დაცლილი, მაგრამ მისი მჟამინდელი მერკანტილური ღირებულებები Nord Stream 2, Nord Stream 1 და ასე შემდეგ იყო საკრიტიკო და ტრამპი აი ამ გარკვეულობას სთხოვს. ახლა მთავარი, არ უნდა დაგვავიწყდეს, ასე უნდა მოგწონდეს უფრო სწორად ან არ მოგწონდეს ტრამპის ადმინისტრაციის პოლიტიკა, განცხადებები. ხო, ტრამპი ცდება ბევრგან, მაგრამ აქ იგითხარით, რომ არის ამბივალენტური და ახლა მთავარი. მიიღებს კი რუსეთი სამშვიდობო შეთანხმებას საერთოდ. აი ამ რაკურსით, აი ამ კითხვით, ხო, საკითხი ბევრს არ დაუსვამს სოფლიოს გარშემო, მე დავხედები და ასე დავსვამ კითხვას და იქნებ და გავაგრძელებ, იქნებ ტრამპის მიზანი არის იმგვარად თამასის აწევა იმ დონეზე, რომ რუსეთმა სამშვიდობო შეთანხმება როგორც ასეთი უკვე ამ თავითვე არ მიიღოს. თავად თქვას უარი. დაშვება შეიძლება ამ ვერსიის. დიახ, თუ რუსეთს ჩაუყენებენ არ ამერიკელ, ტრამპი ამაზე უარზეა ფორმალურად. არამედ ბრიტანელ, ფრანგ, გერმანელ, პოლონელ, იტალიელ, ჰოლანდიელ ჯარისკაცებს 1300 კილომეტრი, ანუ ნატოს ამერიკის გარდა წევრი სახელმწიფოების ჯარისკაცებს პუტინი, რომელიც დღენია და იმაზე ლაპარაკობდა, რომ დენაციფიკაცია უნდა მოხდეს და უკრაინა ნატოში არ უნდა მიიღონ, ამაზე რატო დათანხმდება უკვე ამ თავითვე. და თუ დათანხმდება, ეს პუტინისთვის არის კატასტროფა. იმიტომ რომ აღმოჩნდება, რომ ნატო იცავს
ისედაც იცავს, მაგრამ ახლა უკვე უკრაინაში ჯარისკაცებით იცავს უკრაინის უსაფრთხოებას. და თუ პუტინი ამაზე არ დათანხმდება, მაშინ ტრამპს ეძლევა ყველა ფორმალისტური საფუძველი, რომ წიაღისეულში გაცვლის კრედიტის გამოყოფის, გრძელვადიანი სესხის მიცემის, არ ვიცი, რა გინდა რა გზის გამოყენებით. იმაზე კი არის საუბროს, რომ უკრაინა უნდა გადარჩეს იმ საზღვრებში, რომლებსაც ის აკონტროლებს ახლა, ლვოვიდან ხარკოვამდე, ოდესამდე ქვემოთ, კიევის ჩათვლით ცხადია. არამედ შეუძლია ისაუბროს, რომ მოთხოვოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ბრიტანეთთან ერთად გასცა 94 წელს უკრაინის უსაფრთხოების და დამოუკიდებლობის გარანტია, რატომაც არა, ჩვენ ვუბრუნდებით იმ დღის წესრიგს, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენივე თავს ვერ დავახალატებთ და ლაპარაკობთ, რომ რუსეთმა უნდა დათმოს დონბასიც, ყირიმიც, ხერსონიც, რასაც აკონტროლებს, ან ისი აკონტროლებას უნდა, საპოროჟიეც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იქნება ეს სტრატეგია ტრამპისა, არა, იმიტომ კი არა, რომ მე ამის მჯერა, ან მინდა რომ ჯეროდეს, მაგრამ აი ეს ამბივალენტური ტრამპი გუშინ წინ რომ არ მოგწონს და გუშინ კიდე უფრო მეტად არ მოგწონს, ჯეიდი ვენსის გამოსვლა მიუნხენში უცებ აი ესეთ სიურპრიზს თავაზობს მსოფლიოს. სხვათა შორის აქვე ვიტყვი, რომ დაასწრეს მოვლენებს ბრიტანელებმა და დღეს გამოქვეყნდა ბრიტანეთის მთავრობის წარმომადგენელთა კომენტარი, მოდი ესე ვიტყვი და არა ოფიციალური განაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ბრიტანეთი მზად არის უკრაინაში გააგზავნოს საკუთარი შეერაღებული ძალები. ახლა გავიმეოროთ წინადადება რა მოულოდნელად ჩამოჰკრა უბედურების ზარმა ბიზინა ივანიშვილისათვის, რომელსაც სთხოვენ ნათელი ცალსახა პოზიციის დაფიქსირებას ელჩი შეერთებული შტატებისა, საკუთარი მთავრობის სახელმწიფო დეპარტამენტის ინსტრუქციის დავალების შესაბამისად აუცილებლად მიაყაყუნებს ივანიშვილებთან, თალტონი ეკაც გამოვა მაღალი ალბათობით, ის ხო ბევრ რამეში ერევაო ესე ამბობენ, ბიზინას გასაკვირველია იქნება და პირველ ყოვლისა ბიზინა ადრესატი და არა კობახიძე და ბიზინას აი ამ დაფთარს, აი ამ კითხვარს, რომელშიც მეოთხე და მეხუთე ასევე მნიშვნელოვანი კითხვებია და უდებენ მას, ეს არის ვაი და ვუი ბიზინასათვის, ასე რომ შევძახო, ახლა დაუსხლტება ბიზინა ამ კითხვებს, ვეჭვობ, რომ ვერა და მთავარი არა, მნიშვნელოვანი რემარკა. ერთი კითხვა, თუ მაგალითად სომხეთი გავასერიოზულოთ, ხო? პაშინიანის ფოტო გამოჩნდება ახლა. თუ სომხეთი იტყვის, რომ ჩვენ მზადა ვართ 100 კაცი გავუშვათ, 100 ჯარისკაციო, პაუზა. ამ შემთხვევაში საქართველოს კიდევ დადუმდება? თუ აზერბაიჯანი იტყვის, ხადია თურქეთთან შეთანხმებით, ჩვენც მზად ვართ უკრაინაში გავუშვათ 100 ჯარისკაციო, ამ შემთხვევაში საქართველოს კვლავ დადუმდება? არ გამოვა გრიგოლიჩ დუმილი. სირაკლემას ფოტო გამოჩნდება ახლა. ჩვენ ასეც დავასათაურებთ ჩვენს დღევანდელ ვიდეო ბლოგს. სირაკლემა დავსვავთ სასვენ ნიშანს მძიმეს, არ გამოვიდეს რომ ჩვენ ვინმეს ვადარებთ, ანუ სირაკლემა ბიზინა კი არ იქნება, არამედ იქნება სირაკლემა მძიმე, ბიზინა, მძიმე და ტრამპი. მძიმე აღარ გვიდა ბიზინას შემდეგ. ბიზინა მრავალწერტილი ტრამპი, რომელიც ბიზინა ივანიშვილს ომისკენ უბიძგებს, უფრო ზუსტი რომ ვიყო, უბიძგებს ნათელი პოზიციის ჩამოყალიბებისაკენ. არ ვიცი, უშუალოდ ივანიშვილს ყავს თუ არა აბას თუმანში სირაკლემები, არც ის ვიცი, თუ ყავს ისინი რგავენ თუ არა მიწაში საკუთარ თავს, გრძელი კისრის ბოლოს რომ იწყება იმ თავს, მაგრამ ის კი ვიცი, რომ ბატონ ივანიშვილს მოუწევს 30 წუთი ამოვწუროთ, ბარემ ჩვენი ვიდეო ბლოგისა ნათელი პასუხის გაცემა, უპასუხობა შეიძლება შეერჩინა მისთვის ბაიდენს, მაგრამ ტრამპი უპასუხობას მას
არ შეარჩენს.